Pilgamiz განმავლობაში დაახლოებით 30 მეტრ სიჩქარის ქარიქროდა, რომელმაც გამოიწვია დაახლოებით 15 მაღალსართულიანი კორპუსის სახურავის დაზიანება, 10-მდე კერძო სახლის სახურავის დაზიანება. ჩვენ ერთი თვის წინ მქონდა ანალოგიური სიტუაცია და მაშინ სარეზერვო ფონდიდან მოვახდინეთ ზარალის ანაზღაურება და მშენებლობის სამსახურმა უზრუნველყო ზარალის შედეგების ლიკვიდაცია. ხვალიდან შევქმნით კომისიას, ვიმუშავებთ და ანალოგიურად მოვახდენთ ზარალის ლიკვიდაციას ამჯერადაც. მერიდან იყვნენ, ახლა ამდენას იყვნენ მერიდან და აგეხმარებეთ, გავაკეთებიეთ ყველაფერს, ყველაფერს ზომეს მივიღეთო და. რა ზარალი მოგაყენათ ქარმა? სახურავი გადახადა, აგეთ ჩანა ისედაც შეფერები დაამტრია. შოლოები მოხსნა მთლიანად.